საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი შვეიცარიაში გრძელდება მთავრობის მეთაური დავოსის ეკონომიკურ ფორუმში მონაწილეობს. ღარიბაშვილი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტ ოდილ რენო ბასოს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებს შორის წარმატებული თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები და ის პროექტები მიმოიხილეს, რომლებიც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოს პრემიერმა ასევე USAID-ის ადმინისტრატორის სამანტა პაუერის მიწვევით მონაწილეობა მიიღო პანელურ დისკუსიაში სახელწოდებით ტყუის შემცველობისგან თავისუფალი ატმოსფერული ჰაერისკენ. შეხვედრაზე სააგენტოს ადმინისტრატორმა სისხლში ტყუის შემცველობის დონის შემცირების კუთხით საქართველოს წარმატებულ მაგალითზე ისაუბრა და ამ მიმართულებით გაწეული ძალისხმევისთვის პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს მადლობა გადაუხადა. საქართველოს მთავრობის მეთაურმა მანამდე ასევე სხვადასხვა უცხოური კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრები გამართა. პარტია ლელოს თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე თბილისის მერს კახაკალაძეს პატივის, ღირსების და საქმიანი რეპუტაციის შელახვის გამო სასამართლოში უჩივის ამის შესახებ ხაზარაძის ადვოკატმა ზვიად კორძაძემ ისაუბრა. კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე საუბრისას განაცხადა, რომ მამუკა ხაზარაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ბინძურ საქმეებს აკეთებდა, ხალხს აუბედურებდა და მათ ბიზნესებს ართმევდა. დღეს ვიღაცებს რო სურვილი აქვთ საზოგადოებას შეცდომას შეიყვანონ საზოგადოება, რომ თითქოს ლელო პირობითად ვიძახი, თითქოს რაღაც ახალი პარტია და ახალი სახეები. ვინ არის ახალი სახეები? ხაზარაძეა ახალი სახე? ვინ არის ახალი სახე? თუ ამ პარტიის წარმომადგენლები, თუ უსუფაშვილია ახალი სახე, თუ სამადაშვილია ახალი სახე, ვინ არიან ახალი სახეები? ეს რეალურად, მეგობრებო, არის ერთი გუნდი, რომელსაც ერქვა ნაციონალური მოძრაობა. შეიძლება ბატონი ხაზარაძე ნაციონალური მოძრაობის წევრი არ იყო, მაგრამ პირველი იყო, ვინც იმ ბინძურ საქმეებს აკეთებდა და ხელის ბიჭი იყო სააკაშვილის. რა არ ახსოვს საზოგადოებას ეს ყველაფერი? თუ დაავიწყდა, ყველაფერი გვახსოვს და არაფერი არ დაგვიწყებია, როგორ აუბედურებდით ხალხს, როგორ ართმევდით ბიზნესებს. თბილისის მერმა კახაკალაძემ ახლად რეაბილიტირებული 99 საბავშვო ბაღი ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელთან კახა აბულაძესთან ერთად დაათვალიერა. მერის ინფორმაციით, რეაბილიტაციის შედეგად განახლდა ინფრასტრუქტურა და ეზო ახალი ფლიგელი და დამატებით 4 სააღმზრდელო ჯგუფი. მათივე განცხადებით, 99 ბაგაბაღის შენობა რეაბილიტაციამდე მძიმე ავარიულ მდგომარეობაში იყო. საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით სპორტის არაოლიმპიურ სახეობებში 2023 წლის 10 საუკეთესო ქართველი სპორტსმენი დაჯილდოვდა. ღონისძიება სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტის უფროსის მოადგილე გიორგი არაბული დიპლომატიური კორპუსისა და სპორტული საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საუკეთესო სპორტსმენების შესაბამისმა ფედერაციებმა, საუკეთესო ფედერაციები კი სპორტულმა ჟურნალისტებმა გამოავლინეს. ღონისძიებაზე ასევე ცნობილი სპორტული კომენტატორის ჯამლეთ ხუხაშვილის შესახებ შექმნილი წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება გაიმართა დღეს. დაჯილდოვდნენ არაოლიმპიურ სპორტის სახეობაში გამორჩეული სპორტსმენები. პირველ ადგილზე გავიდა საუკეთესო შედეგის მქონეთ დასახელდა ქართულ მოჭადრაკე ქალთა ნაკრები, რომელმაც უდიდეს წარმატებას მიაღწიეს, მოიგეს გუნდური მსოფლიო ჩემპიონატი. რაც თავარია, ეს ღონისძიება დააფუძნა წლების წინ ბატონმა ჯამლეთ ხუხაშვილმა, რომელიც დღეს უკვე ჩვენთან ერთად სამწუხაროდ აღარ არის და სასიამოვნოა, ეს ტრადიცია გრძელდება მის შემდეგაც და აი ესეთი ღონისძიებების ორგანიზებაში არის ჩაბმული ჩვენი სამინისტრო და მაქსიმალურად ხარს უჭერს, რომ განვითარდეს კიდევ უფრო სპორტი და ეს ტრადიცია გაგრძელდეს. სპორტის არაოლიმპიურ სახეობებში წარმატებული სპორტსმენების გამოვლენა დაფუძნებული იყო ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილის მიერ. ჩვენ ვაგრძელებთ ამ ტრადიციას. დღეს მედია კავშირი ჯაკო წარდგება საზოგადოების წინაშე ახალი სტატუსით. ეს არის საქართველოს სპორტული მედიის განვითარების ფონდი, რომელმაც გააგრძელა აღნიშნული ტრადიცია და უკვე მე-19-ეთ ვატარებთ ამ ღონისძიებას. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერისთვის და აღნიშნული ლამაზი საღამოს ჩატარებისთვის. ყველა სპორტსმენის ძალიან მნიშვნელოვანია მისი შრომის და წარმატების დაფასება. ჩემთვისაც რა თქმა უნდა ძალიან სასიხარულო იყო დღევანდელ ესეთ ძალიან კარგ ღონისძიებაზე, რომ დავჯილდოვდი და ჩემი წინა წლის შრომა დაფასდა.
ეს რა თქმა უნდა მოტივაციას მაძლევს რომ მოვალწელსაც იგივე სვლით განვაგრძო მოღვაწეობა ჩემ სპორტში და ვთვლი რომ ესეთი ღონისძიებები ზოგადად სპორტის პოპულარიზაციას ძალიან უწყობს ხელს. შეერთებულმა შტატებმა იემენში ჰუსიტების სამიზნეებზე თავდასხმა კიდევ ერთხელ განახორციელა ინფორმაცია სამის შესახებ BBC ავრცელებს. გამოცემის ცნობით ამერიკული ძალების სამიზნე იემენში სულ ხუთი რეგიონი იყო, სადაც ჰუსიტების კუთვნილი დაახლოებით 14 რაკეტა გაანადგურეს, რომლებიც ამერიკელების თქმით შესაძლოა წითელ ზღვაში გემებზე თავდასხმისთვის ყოფილიყო განკუთვნილი. მათივე ინფორმაციით თავდასხმის მიზეზი ჰუსიტების მიერ წითელ ზღვაში ამერიკის შეერთებული შტატების კუთვნილ გემზე თავდასხმა გახდა. მანამდე ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში თეთრი სახლის მრჩეველ მა ჯეიკ სალივანმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იემენელ ჰუსიტებს ტერორისტთა სიაში დააბრუნებდა. პაკისტანმა ირანზე სარაკეტო იერიში მიიტანა BBC-ს ცნობით ინფორმაცია ამის შესახებ თავად პაკისტანმა გაავრცელა. მათი განცხადებით სამიზნე ტერორისტების თავშესაფარი იყო, ხოლო ირანული მედიის ინფორმაციით თავდასხმის შედეგად 3 ქალი და 4 ბავშვი დაიღუპა. მანამდე ირანულმა მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ მაფეთქების ხმა პაკისტანის საზღვართან ქალაქ სარავანთან გაისმა, რაც დაადასტურა პაკისტანის საგარეო საქმეთა სამინისტრომას და თქვა, რომ დაზვერვაზე დაფუძნებული ოპერაციის დროს რამდენიმე ტერორისტი მოკლეს. ტერმინი დაავადება X-ი დიდი ხანია არსებობს და აუცილებელია მოვემზადოთ ახალი დაავადების ტალღისთვის, რომელიც ასე თუ ისე მოხდება. ამის შესახებ დავოსში მიმდინარე მსოფლიოს ეკონომიკურ ფორუმზე ჯანმოს ხელმძღვანელმა ტედროს ადანომ გებრესიუსმა ისაუბრა. მისი თქმით დაავადება დიდ ყურადღებას იპყრობს, თუმცა ეს არ არის ინოვაცია, რადგან პირველად ეს ტერმინი 2018 წელს გამოიყენეს. პანელის მონაწილეებმა მომავალი პანდემიებისთვის მოსამზადებლად ძალისხმევის მობილიზების აუცილებლობა განიხილეს. მათ ასევე ისაუბრეს გლობალურ ინიციატივებში ინვესტირების შესახებ, რათა ახალი დაავადების აღორძინებისთვის ჯანდაცვის სისტემების მომზადება მოხდეს.